თუ გაქვს კონკრეტული მიზანი, გსურს პერსონალური და პროფესიული განვითარება, გინდა ისწავლო მედია მართვა და იპოვო შენი მართვის სტილი. გადაწყვიტო როგორი ტიპის მენეჯერი ხარ და გახდე უკეთესი ლიდერი, მაშინ ეს მასტერკლასი შენთვის არის. გაითვალისწინე, რომ ყველა რჩევა ავტობიოგრაფია. პირველ რიგში ისე სწრაფად გავიდა დრო, სულ მგონია რომ გუშინ მოვედი და ახალი ვარ ამ ორგანიზაციაში, თუმცა რომ გაიხედავ უკან, აღმოჩნდება რომ 20 წელზე მეტია მედია სფეროში ვარ, უკვე 10 წელია კონკრეტულად საზოგადოებრივ მაუწყებელში მუშაობ და ყოველთვის განსაკუთრებულად ვუსვამ ხაზს იმას, რომ 18 წლის ასაკში სტაჟერობით დავიწყე. აბსოლუტურად ყველა საფეხური გავიარე, ვისწავლე გადაღება, მონტაჟი, დავაგროვე გამოცდილება და დღეს დეტალურად ვიცი, სად, რა და რაც მთავარია, რატომ ხდება, რადიოსა თუ ტელევიზიაში. რაც ბუნებრივია მეხმარება ეფექტურ და ეფექტიან მართვაში. ფიქრობ, ვისაც სურს მედია სექტორში დასაქმება, ალბათ ჯობს ყველა საფეხური გაიაროს. თუ რა თქმა უნდა ამის საშუალება აქვს. დღეს ჩვენ სტაჟირების პროგრამას ძალიან დიდ ყურადღებას ვანიჭებთ. მხოლოდ 20-22 წლიდან საზოგადოებრივ მაუწყებელში სტაჟირება 120 სტუდენტმა გაიარა. 30 მათგანი დღეს ჩვენი თანამშრომელია. მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი სასწავლო რესურსია, რომელსაც ახალ თაობას უზიარებთ. ზოგადად, რასაც არ უნდა ვაკეთებდეთ, საზოგადოებრივ მაუწყებლის პრიზმიდან ვაფასებთ და ყველა წამოწყებას ეგრეთ წოდებულ return to society-ს პერსპექტივაში განვიხილავთ. როდესაც საზოგადოებას უკან უბრუნებ ინვესტირებულ თანხას, რასაც შემოქმედებითის გარდა ეკონომიკური ეფექტიც აქვს. მინდა რომ დავიწყოთ ყველაზე მთავარით, თუ რა არის მისია და ხედვა. თუ ზუსტად არ იცი სად მიდიხარ, ბოლოს აუცილებლად სხვაგან აღმოჩნდები. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ვიცოდეთ სად ვართ და საით მივდივართ. ერთი შეხედვით ადვილია, როდესაც ახალი იდეა გაქვს, გჯერა ამ იდეის და იწყებ მის განხორციელებას. თუმცა საქმე რთულდება, თუ ეს იდეები რაღაცა ფორმით ხორცს არისხამს და ქრება, თითქოს არც ყოფილა. ჩემი საყვარელი ფრაზაა, რაც არ იზომება, ის არ იმართება. ისევე როგორც რაც არ იწერება, არ ხორციელდება. ამიტომ ალბათ პირველი რაც უნდა გააკეთო ახალი პროექტის დაწყებისას, ორგანიზაციის შექმნისას ან რაიმე წარმოების დაწყებისას, უნდა ჩამოაყალიბო მკაფიო მისია და ხედვა. ეს მნიშვნელოვანია რამდენიმე მიზეზის გამო. პირველი, ეს ხელს უწყობს ორგანიზაციის მიზნის, მიმართულების და გრძელვადიანი ამოცანების განსაზღვრას, აყალიბებს მკაფიო საგზაო რუკას, რომელსაც მიყვება მენეჯერი და აძლევს მას საშუალებას, რომ იყოს ფოკუსირებული მხოლოდ მთავარზე. მეორე, მისია და ხედვა ეხმარება ორგანიზაციის მომხმარებლისა და პარტნიორების ინტერესების და ღირებულებების დაახლოებას, უმჯობესდება დაინტერესებულ მხარეების ჩართულობა და ლოიალობა. მესამე, კარგად შემუშავებული მისია და ხედვა შთააგონებს, ეს სიტყვა ძალიან მიყვარს და მოტივაციას აორმაგებს და მომხმარებელთა ჩვენ შემთხვევაში, მედიის შემთხვევაში აუდიტორიის ლოიალობას. აუცილებლად უნდა ითქვას, რომ ხშირად არის შემთხვევები, როდესაც მისია და ხედვა არეულია ერთმანეთში და მენეჯერები სულაც ვერ ხვდებიან დიდ განსხვავებას ამ ორ განაცხადს შორის. აუცილებელია ვიცოდეთ, რომ მისია განსაზღვრავს ორგანიზაციის არსს, მის მიზნებს და ამ მიზნების მიღწევის გზებს. ხედვაში კი დეტალურადაა აღწერილი, საით მივისწრაფით, მისია არის ის, რასაც თქვენი კომპანია აკეთებს ახლა, ხოლო ხედვა, რასაც იმედოვნებთ, რომ მიაღწევთ მომავალში. ანუ სად ხართ ამ მომენტში და საით მიდიხართ. მაგალითად, მე თუ მკითხავთ, რას ვაკეთებ ახლა, ცხადია გიპასუხებთ, რომ ვარ საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელი. და თუ მკითხავთ, რისი კეთება მსურს 5 ან 10 წლის შემდეგ, ჩემი პასუხი სრულიად განსხვავებული იქნება. ეს შეიძლება იყოს ჩემი ხედვა გახვდეთ თუნდაც პედაგოგი, ფსიქოლოგი, ბიზნეს კონსულტანტი და ასე შემდეგ. ახალ ორგანიზაციაში სამუშაოს დაწყებისას ხარ ან ახლად მისული არჩეული დანიშნული მენეჯერი, ან იმავე ორგანიზაციაში დაწინაურებული ლიდერი. ორივე შემთხვევაში გეძლევა კონკრეტული დრო, 90 დღე, რომ მიიღო ეფექტური გადაწყვეტილებები. არსებობს უამრავი თეორია და რჩევა, როგორ უნდა გაანაწილო ეს დრო, რომ მიაღწიო შედეგს. ყველაზე გავრცელებული პრაქტიკით მენეჯერის პირველი 90 დღე იყოფა 10 ცალკეულ მიმართულებად. ესენი შეიძლება იყოს მოემზადე, დააპრიორიტეტე სწავლა, სტრატეგია შეუსაბამე სიტუაციას, დააჩქარე წარმატება, შექმენი გუნდი, შექმენი ალიანსები, მართე საკუთარი თავი, რაც მე ძალიან მიყვარს, ააჩქარე ყველა და რაც მთავარია, განსაზღვრე მისია და ხედვა.
ვინაიდან პატივცემ თეორიას, თუმცა უფრო მეტად მიყვარს პრაქტიკა, დღეს ვეცდები გაგიზიაროთ რამდენიმე კონკრეტული ნაბიჯი, რომლის გადადგმაც შეგიძლიათ ეფექტური მისიის და ხედვის ჩამოსაყალიბებლად. პირველი, განსაზღვრეთ ორგანიზაციის მიზანი. დაიწყეთ თქვენი ორგანიზაციის არსებობის მიზეზის დადგენა, რა პრობლემების მოგვარებას ან რა მოთხოვნილების შესრულებას ცდილობთ. ეს დაგეხმარებათ განსაზღვროთ თქვენი საქმიანობის ძირითადი მიზანი. მეორე, განსაზღვრეთ ორგანიზაციის ღირებულებები. იფიქრეთ იმაზე, თუ რა ღირებულებები წარმოადგენს თქვენი ორგანიზაციის გადაწყვეტილებებს. ეს უნდა იყოს პრინციპები, რომლებიც ყველაზე მნიშვნელოვანია თქვენი ორგანიზაციისთვის. და მესამე, დაისახეთ ამოცანები. განსაზღვრეთ, რისი მიღწევა აუცილებელი კომპანიისთვის მოკლე და გრძელვადიან პერსპექტივაში. ეს მიზნები უნდა შეესაბამებოდეს თქვენს მიზანს და ღირებულებებს. გახსოვდეთ, რომ მისია აღწერს ორგანიზაციის მიზანს და მის ძირითად ამოცანებს. ის უნდა იყოს ნათელი, ლაკონური და ადვილად დასამახსოვრებელი. პირველი არხის მისია მაგალითისთვის მინდა რომ მოვიყვანო. საზოგადოებრივი მაუწყებელი ხელს უწყობს ადამიანების მიერ ერთმანეთის და სამყაროს შეცნობას, აძლიერებს ქართულ საზოგადოებას და კულტურას. ჩვენი ღირებულებებია სანდოობა და პასუხისგებლობა. თვლით, რომ ჩვენს მისიას დამოუკიდებლად ვახორციელებთ. კრეატიულობა, გვაქვს ახალი იდეების მხარდაჭერის გამბედაობა, მთავარი ღირებულება კი ადამიანია. ჩვენ თვლით, რომ ერთად ყველაფერი შეგვიძლია. რაც შეეხება ხედვას, ის აღწერს ორგანიზაციის სასრულ, მაგრამ მომავალ მდგომარეობას. ის უნდა იყოს შთამაგონებელი, თუმცა ამავე დროს უნდა ეხმარებოდეს ორგანიზაციას გადაწყვეტილების მიღებაში. მაგალითად, პირველი არხის ხედვა, რომელსაც სწრაფვასაც უწოდებთ, საზოგადოების საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით, მაუწყებელი ქმნის ქვეყანაში ქართული აუდიოვიზუალური პროდუქტის წარმოების ყველაზე მასშტაბურ პლატფორმას, უახლესი ინფრასტრუქტურით, ტექნიკით და ტექნოლოგიებით. იმისთვის, რომ ფურცელზე გადაიტანო ეს ყველაფერი, არსებობს მარტივი ფორმა, ერთგვარი კითხვარი, რომლის შევსების შემდეგ ადვილად შეძლებთ მისიის და ხედვის განსაზღვრას. პირველი, დასვით მარტივი კითხვები, რას აკეთებს თქვენი ორგანიზაცია, რას ქმნის, ვისთვის არის თქვენი პროდუქტები და სერვისები განკუთვნილი. მეორე, განიხილეთ პასუხები. პირველ რიგში პასუხებიდან ამოარჩიეთ ყველაზე ეფექტური შთამაგონებელი იდეები, სიტყვები და ფრაზები. მესამე, დააკორექტირეთ იდეები და საკვანძო სიტყვები, შეარჩიეთ დისკუსიის ძირითადი აზრები. მეოთხე, მოამზადეთ მისიის სამუშაო ვერსია. დაიწყეთ მისიის წერა, სცადეთ შექმნათ რამდენიმე ვერსია. მეხუთე, მიმოხილვა, გაუზიარეთ ეს ვერსია გუნდს, რომ გაიგოთ მისი წევრების აზრი. მეექვსე, გამოაქვეყნეთ თქვენი საბოლოო შედეგი. გაითვალისწინეთ უკავშირი, დაარედაქტირეთ განაცხადი და გააზიარეთ. რაც შეეხება ხედვას, აქაც გვაქვს ერთგვარი სამუშაო ფურცელი. პირველი, როგორი უნდა იყოს ჩვენი ორგანიზაცია, კულტურა, ეთიკა, განწყობა. მეორე, საით გვაქვს გეზი. მესამე, რისი მიღწევა შეგვიძლია რეალურად. მეოთხე, როგორი ტიპის ორგანიზაცია გვინდა ვიყოთ და რა არის ჩვენი საბოლოო მიზანი. მეხუთე, ძალიან მიყვარს ეს რჩევა, დახატეთ ან ერთგვარი moodboard-ი შექმენით და მიამაგრეთ თქვენს დოკუმენტს. მეექვსე, გაუზიარეთ თანამოაზრეებს, გაითვალისწინეთ უკავშირი, გაარედაქტირეთ და გამოაქვეყნეთ. რომ შევაჯამოთ, მისია, ეს არის აქცენტი მოკლევადია მიზნებზე, ის აკონკრეტებს ვინ, რა, სად, რატომ, როგორ აპირებს ამ მიზნების მიღწევას, ორიენტირებულია მოქმედებაზე, სახელმძღვანელო, რომელიც დაგეხმარება თქვენი ხედვის განხორციელებაში. ხედვა კი აკეთებს აქცენტს გრძელვადიან მიზნებზე, მინიმუმ 5-10 წლიანი სამომავლო გეგმა, მოტივაციის მომცემი, აკავშირებს მომხმარებელთან მათთვის საინტერესო თემებს, აღწერს როგორ გინდათ იყოს სამყარო ან მისიის საშუალებით როგორ იქონიოთ ადამიანების გარკვეულ ჯგუფზე ზეგავლენა. ეს ყველაფერი რომ ჩვენს ნაწილში გადმოვიტანოთ, მაგალითად ჩვენ ჟურნალისტებს მგონია რომ ყველაზე კარგად აქვთ გააზრებული რა ორგანიზაციაში მუშაობენ. ძალიან ბევრ სტაჟორთან გვაქვს ურთიერთობა და ვაკანსიებს როცა ვაცხადებთ, უამრავი ადამიანი მოდის. ამას ნიშნის მოგებით არ ვამბობ, აბსოლუტურად ყველა სტუდენტი გვეუბნება, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ძალიან აინტერესებთ ღირებულებითი ნაწილის გამო. მინდა ვთქვა, რომ აბსოლუტურად სხვა თაობა მოდის, ისინი უფრო მეტად ზრუნავენ გარემოზე, ეკოლოგიაზე, მრავალფეროვნებაზე. ახალი თაობისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ ორგანიზაციაში მუშაობენ. აინტერესებთ მისია, ხედვა და ღირებულებები. სწორედ ამიტომ თქვენი მისიის დოკუმენტი ხდება თქვენი ერთგვარი კონსტიტუცია.
თქვენი ხედვისა და ღირებულებების მყარი გამოხატულება. ის ხდება კრიტერიუმი, რომლითაც თქვენ აფასებთ აბსოლუტურად ყველაფერს და რაც მთავარია, იღებთ საბოლოო გადაწყვეტილებას.